ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულოდ ორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. Გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. Მოგესალმებით სამხრეთის კარიბჭის ეთერიდან ეს გადაცემა მეურნია მე კი მისი წამყვანი თამარ თოთაძე ვარ. დღეს ჩვენ სხვადასხვა კულტურებში პესტიციდების შეტანის აუცილებლობაზე ვისაუბრებთ. მოგეხსენებათ, რომ კარგი მოსავლის მისაღებად ბევრი შრომაა საჭირო. ბოლო პერიოდში საქართველოში ხანგრძლივი წვიმები დაფიქსირდა. სამცხე-ჯავახეთის ზოგიერთ მუნიციპალიტეტში იყო სეტყვაც. Რის შემდეგ არსებობს საშიშრობა, რომ აქტიურმა მზემ სხვადასხვა კულტურებში სოკოვანი დაავადებები გამოიწვიოს. Როგორ უნდა ვუმკურნალობთ აღნიშნულ დაავადებებს, რა პრეპარატები უნდა გამოვიყენოთ და რა რაოდენობის, ასევე რა პრევენციული ღონისძიებები უნდა გატარდეს სეტყვის შემდეგ და როგორ უნდა გადავარჩინოთ დაზიანებული კულტურები. Ამ თემებზე სასაუბროდ დღეს ჩვენ სტუმრად მოვიწვიეთ სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის აგროკონსულტანტი ნუგზარ კაველიძე. მოგესალმებით ბატონო ნუგზარ, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. Რამდენად აუცილებელია კარგი მოსავლის მისაღებად ნაკვეთში სხვადასხვა პრეპარატების შეტანა? Ანუ ეს არის ერთი აუცილებელი პრევენცია, რომელიც ფერმერმა ან უგლეხმა უნდა გამოიყენოს, გამომდინარე იქიდან, რომ თუ სურვილი აქვს მიიღოს მაღალი მოსავალი და ეს მოსავალი აღემატებოდეს 45-50-51 ტონას, ანუ ჰექტარზე, ამ შემთხვევაში აუცილებელია ყველა იმ პრეპარატების გამოყენება, რომელიც დაგეგმილია და რომელიც უნდა იქნას შეტანილი ნიადაგში და ნიადაგის შემდგომი მკურნალობა. დღესდღეობით, ანუ დღეს ისეთი სტადიაა მე კარტოფილეობაში, კოსტეულის წარმოებაში, რომ უკვე მეორედ იწყება ფუნგიციდების წამლობა. ამ შემთხვევაში პირველ წამლობას ყოველთვის, ნუ ჩემიდან გამომდინარე, ეს აზრი ხოლმე იცვლება სპეციალისტების მიხედვით, მაგრამ მე ყოველთვის ვიწყებ კონტაქტური ფუნგიციდებით წამლობას. Პირველი ეტაპი იწყება კონტაქტური ფუნგიციდების წამლობა, დაახლოებით 7-10 დღის შემდეგ ურთავთ სისტემური პრეპარატების წამლობას. მესამე წამლობა ისე მეორდება, რა თქმა უნდა, კონტაქტური პრეპარატები და ბოლო წამლობას ვამთავრებთ კონტაქტური პრეპარატებით, იმიტომ რომ ლოდინის პერიოდი ყოველთვის კონტაქტური პრეპარატი ძალიან მოკლე, 3-5 დღე, 7 დღე ან 12 დღე, ანუ ის პროდუქტი, რომელიც ჩვენ უნდა გამოვიყენოთ, ანუ მივიღოთ და ვჭამოთ, ამ შემთხვევაში ეს ლოდინის პერიოდი აქ ხანმოკლე და ამ შემთხვევაში ამ შემთხვევაში იმ პრეპარატების გამოყენება აუცილებელია დავამთავროთ კონტაქტური პრეპარატებით. აი სამცხე-ჯავახეთში გავრცელებული კულტურებიდან რა პრეპარატები უნდა გამოვიყენოთ, რომელზე რა პრეპარატები უნდა გამოვიყენოთ და როგორ უნდა განსაზღვროთ რაოდენობა ამ პრეპარატებს? ანუ დღესდღეობით ყველა პრეპარატის დოზირებას არჩევს სპეციალისტი. Ну, ეს რა თქმა უნდა აბრევიატურაზე დატანილია და შეუძლია ნებისმიერმა ფერმერმა წაიკითხოს ქართული ენაზე, თუ რა დოზით უნდა გამოიყენოთ ესა თუ ის პრეპარატი ამა თუ იმ კულტურაში, მაგრამ ამ შემთხვევაში სპეციალისტთან მიმართვა აუცილებელია, იმიტომ რომ სპეციალისტმა იცის, ანუ პირველი პრეპარატი რა შეიტანა, მეორე პრეპარატი რა შეიტანა, როგორი დოზირებით უნდა შეიტანოს და რამდენ როგორ უნდა გამოიყენოს. Da, ერთი რამ კიდე აღსანიშნავია, რომ აი ამ შემთხვევაში, როცა ფუნგიციდების წამლობას ვიწყებთ, ერთვება კომბინირებული სასუქების შეტანაც. Ანუ წყალხსნადი კომბინირებული სასუქების გამოყენება იწყება. Ამ შემთხვევაში სპეციალისტმა უნდა ურჩიოს, თუ რა დოზირებით უნდა გამოიყენოს ამა თუ იმ კულტურაში. Ანუ რაოდენობას განსაზღვრავს სპეციალისტი. რაოდენობას ზოგადად მიღებულია, ეხლა თქვი და კიდევ მინდა გამეორო, რომ აბრევიატურაზე აწერია ქართულ ენაზე, თუ რა დოზირებით შეიძლება ესა თუ ამა თუ იმ პრეპარატის გამოყენება, მაგრამ ამ შემთხვევაში
specialistii se ceva mai auzilibili. Arbi sasukizmi reba, omar șek, șauknis, aptres, fata. Arbi sasukizmi reba, zugada tiseti temari, ruanu, ceni permerebi, zugada ceni scutreși, mitumete, sahakala, kizinuț, mitis raimoși, i hrenemet azotovan sasukibs, ai sasibot gumo posporis, kalium izgam hreneba, arhadeba, ideu gazapuzi arhadeba, combinirebuli sasukibs gamo hreneba. Romelii sunt auzilibili, asi auzilibili, magali musaulis mi-a dat să zic, dar zic, ce-i fermele, e că nimeni n-a zis să zic, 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 să Azotomani sasukebis gamoqeneba. Tu es sashualeba ikneba glekhs da gamoiqenebs mravaljeradat. Vtkvat 2-3 je sheileba ro sheitano da gamoiqeno, es ratkoma unda uketes ikneba. Tu amis sashualeba ra ak, mashin shemoqelvis, anu shemotokhnis periodchi azotomani sasukis gamoqeneba ert-erti autsilebeli pireba, imetoro ayam periodchi, am periodts kvia uke butonizatsiis periodi, midis qaviloba, kukuris periodi midis, am periodchi izdeba tuberebi. Ayam periodchi azotomani sasukis gamoqeneba autsilebeli, imetoro dres ayam dros Cartofii cu lăzăm pe smoi, cum ar să ajutăm să sucs. Cum ar să bob să șroi, dar nu mi ani aminte biscamo, scoada scoada aba de pe picau cel de sta. S-a întregeaua că cicar cele bune culturi, bine, romil și rada aba de pe șezle, ba, dar pe sirte. Echla, ce în gavart, trebuie să obi dile mistina și anul, în zale, nici probleme mistina și anul, am ciarb maten, maga na piroba is rum, am ravali socomani de aba de pe picau, dar rogul cu cacina, rogul cu vaci, rogul cu hefi și rogul cu cartofi și pamidor și chetri, am iton prevenția, zoga de damușa, iuba, auzilebele, da, una mohtes. Imitor, ჩვენ clear, da, zvoi unii unii acondes. Ai sali profilacticuri, da, mușaveba. Chuen, arul aparacut, sankurnalu, da, mușaveba, zimitor, sankurnalu, preparate, da, mușaveba, zogada, dar ar se vopsa cartulul și magram, da, mușaveba, ce deba zalian zvili. Amitom, ai sali profilacticuri, da, mușaveba, da, mușaveba, hoveli, cuimi, șemdec. Tu ჩვენ mușaut contactul preparate, zi, auzilebeli, hoveli, cuimi, șemdec, da, mușaveba, mohtes, amatoim, pungicidit. Nu specialistii, șercevit. Specialistii, ai am șemtruva și mizdev, ești tlian schemas, anu gegmas. Iți sunt romelma, permelma, pilveli, ragamoihena, meuri, ragamoihena, romeli, preparate, asaci, rotul, mesamit, gamoihena, tehla, arisa și șroiba, rodisați cartofii, hoavilo, bisa, dacă cucuri, sperio, ceea ce de mai este, te dau adiba, am dat adiba cu alternariozi, mi se gansa zvratit, mi se da identificare, ne bi smirg la șeu zli, am dat o tatinscul, nici ne bi ce deva potozida, am și întrebat și auzilebeli, ai drogul la tom curnalut, alternariozi, da, pitopturazi. Arsevus, combinire, boli, punghi, si debi, Romelic, aiam concretul dava de bici întrebași gama e căneva. Ramde ne trășirat mimartaven specialist, ar spermerebi? Radkma unda mimartaven, da, auzilebelia mimartva. Zogada, te-s consultația hdeba rogorț, centan pirda pir opiși, consultantan, aseve magazia și pirda pir dacă e sperioci, aseve hdeba telefonit. Im și întrebași tu, permerit, ai rep, titkmi scuela sopeși, Titkmi scuela sopeși, ne bismir, scuil permis, sa acționi telefonist, nu vrebi, șeul ia ne bismir, matkans, da, guire, costa, mi-e costul pasovani, consultația telefonit. Ra ce e sarevele, psi, armanele, cum acum ar gamoituie sarevele, bismir, umbrau le bada, rogor au vițilot, tau idan est. Rad cum am dat sa uțile bili piroba, rod de sa tenis de banu, nu e dacă și umbrau de basarevele, bi modi sarevele, bis ramodeni me tau bagamodis. Am și eu ce zuga dat, mi cartopile o bază la paracote, mi dorul cu sa cartopile iertete, sa mcoane cultura, sa mse geaua căci. Am și eu și combinire buli, anu, pungiți tanerta ce e liba, gamoituie nu terbiți, arse o să te aseti isara cu ea. Herbicidii, titusicuia, sardon, tenerita, da, balidozi, ce e liba, am ținut mult cartofi, și am avut da, surul pasovna, tavida, bolonde, ca vasul, tau, ce e inacuit. Ogon, dozireba, e chideve, trei miure, dozireba, una mohde, holod, am holod, specialisti, șercevit. Im șem tu, și glehi, tu, am asmi, var, tau, da, tamu, chideve, la gamoi, hrenu, sanki, de ari, sa se tivara, ude, biru, ai, ce, ma, mizubil, ma, se gamoi, hrenu, da, se, zalian, cargi, hoda, glehi, imas, gai, miure, ce e liba, e prevenția, sau la luce, de ghid, am tortes. Argit, polo periodi, ai să-mi scăzi java hăcico, am denume municipalități, setua. Ramet smo savali sa gmao da zian, zogiert municipalități. Rogor unda da mușaude sa i setu ișe de gat da ziane buli mosavali. Ra preparate bi unda gavemo vi enotrom, e stresul imt comare obidan gavemo vi guanot da ziane buli. Dia hesa, anu adigenis, aspinzis, ahalcikis municipalitete, și setua e hoda savala roșe de gam de mi guanan atese vi partobe vi hehili cultura, de bismi. Agricultura oazii,
Am șemtruva și saciruva da auzilebelia, spilenzia ni preparate vizgamo geneba, iseti preparate vizgamo, spilenzia da amzade boli. Zalia beuria, nu arcevani sa șolima, aris cosaide, aris campioni, aris curzati, da auzilebelia, tu titkmis nebismiri cultura, unde am ușa de spilenzia ni preparate tu roman, nu im stresul nimic de gomare obina, nu agargan vitar de socovani gan, isarakia, socu agargan vitar de samatu in cultura ze, da am sa șolima, mistes rom, scenarii mai stresului periodic da italus. Da, ce au lebrivat ca nagrozos mușaoba. Kide virti auzilebili piroba, da urce de ce înspere mebe, ce înspere mebe psro, anu cartopieși auzilebili, azotomani sa suke izgam o caneba, am șem trebaș. Aseve și lebat scalsnadi, sa suke izgam o caneba, zali am beuri, anu stim bu pângi dan da trebuli, da dam taure buli, aminum jabe bit cu pe bis scalsnadi sa suke bit, aiam sa suke izgam o canebita, ram din adat, ram din medie, și un sirep stresul în drumare, bas cartopieși, anamatu în cultură. Când eu mi-am dat seama droid de sașoale bidar, am avut nimic cu atât covaze. Magal matin ma gana piroba natsri sarmokna pitopto traki sarmokna vashi da amito auzilebelia kombinirebuli damushaoba vazis imitom ro erdrougulat mushaobs rakvia traki da mushaobs natsari amito misi kombinirebuli damushaoba gamoritsxas am orive davadibas gamoritsxas da anu ratski tsamu vazi akhali ratski tsamuva tsamuva jamteli da kargi da urchevdi chvens pirmalebs vits mizdes vazis tsarmoebas vits mizdes urznis tsarmoebas ro auzilebelia gamoiqino kombinirebuli combinirebuli cu un alu, șeheba, vas. Anu, s-a survele de urce, de gamoi, că nu cabrui tobi, da, gamoi, că nu talum, de anu, n-a sarzi, da, ce racție, este rolul cu un alu. Asta e mintea, am odinit mesit cu tucati, mi s-au alu și de gze, romelit, am odinit fermele, mi-a zis, sau zalia, tu da, da, am taura, e clar, o gurare, era, anu, ce spermele, se patare na cu tebi, cu zogata, sam ce geaua, că gena, mi s-a șuali bara, cu sroșe, izino, sori, ori aparati, anu șema scurebeli aparati, da, au serti aparati, zog și întruva și holme este hdebaru, cam o ihena herbicidi, ar gamorit sa an, mezobesat hovata, modis mereda, o ihenev spungicit. Da, pungicit na șetani, tanu is narcini herbicidi, romelic, botav se bulia, sadenep și romelic, botav se bulia, pitr și romelic, botav se bulia, dbul și ih sneba, ca dizda, am și întruva și samlau skitr, samlau spamidur, samlau sticacas, Vas sam la da savala lușe de ghit am taurus. Amitom sa ci rioru, amba tu im premeții și șem de idealul ad gamoi rețco și mascurebeli aparati, da gamoi lușic zbrijani, an sodiani scali. Amas, hoila sunt mi-am vrtau, da hoila muna e sodis, e prevenția, au silibeli am zis ghitele. Hehe, sra ce heba, hehili, ram de nedazien, da se tușe de gata, rogorun da vun curnalu, tra preparate bună gamoi. Hehili, zdazien, ima rogorari, sra, anu, ne bismieri, gindat sa bahčovani culturi, sarakujan, gindat sa vașli, gindat sa ne bismieri culturi, anu, zogada ta ișașa na spinza și cu țalian didi se tupai, cu deț armoid ginet, anu, nagalagi și zbagebi, a cramo din ime permes ca și nebuli, da, anu, bagma, se sa scher moi, sra, im din a didi cu stresi da dazien, ribaru, pacti uratru, nagalagi și zbagebi, uțlovani arceba, da, hovel, se sisa, se si bagma, să tot vrem să amintim urce udiro imis gamoro faktivurat ganadgurda vashlis mskhlis ama kurkovni sitsini nakvia nargavebi mains auzilebelia mati damushaveba pirveli damushaveba una iqos spilenziani preparati da mesh sholo shemde una gavagitselot zalyan kargi ikneba tu gamoiqebt gamoviqenet mand mankotsir da zalyan kargi ikneba tu ai am prevencias tavidan bolomde shemodgomomde gavagitselot itoro imdena zelis ari rakvia rtulia stresulim dgomareoba khekhilshi ro ai amis gadatana khekhis zalyan zenilat ხდება. Ამიტომ ჩვენი დახმარება საჭირო, უნდა შევწამოთ სოკოვან დაავადებებზე და უნდა შევწამოთ წყალსნადის ასოკებით აუცილებელია რომ ცენარი გამოვიდეს და გამოიტანოს ფოთოლი. Ყველა ეს პრეპარატი რამდენად ხელმისაწვდომია ფერმერებისთვის, რა ჯდება ვთქვათ 1 ჰექტარ კარტოფილზე სხვადასხვა პრეპარატის შეტანა ხეხილზე. მე ფიქრობ რომ ესა თუ ის პრეპარატი ზოგადად ეხლა ცეხან ვილაპარაკე და კიდევ გამეორე რომ ანუ კონტაქტური ჰერმის არა ქვია ფუნგიციდები ჯდება ძალიან იაფი დაახლოებით ეს არაღემატება 70 ლარს. Holo sistemul de preparate, vii erdge ktar zevla parakop, sistemul de preparate, vii aragle mate ba aslars. Anu, amis gakete ba, imis gamuru, șenies gonizde ba arčataru, da amis gulizde, anu, samuzdati, anu, tkua tasilari, simbolul, atra. Ar da harjo da argamo ehe, nu, tkuen čatualitru, am șem tkuvaši, tkuen kargavt, musavlis da ahlobi, toz da at procents. Ehla, ra če ehe ba hehe, sra hehe, še aucile beli, da imi dolo, zoga da čuen, mes hebi, vart, adgilo brive, zalian gui hvarts, hehe, li bagebi, zalian gui hvarts, da amis gakete ba, aucile beli, zina agne, še mtkuva, še ili ba amatu im hehe, še es procesi, savala lo dam tavrde, sanu, an gahmes, an sa ertot muvac, esa cagar mo iskas. Kargit, didi madloba da i damatebit am periodistvis rasurčevdit fermerebs.
მეურჩევდი რომ აი ამის შემდეგ ყოველი დიდი წვიმების შემდეგ თუ ამის საშუალება აქვს და ჩვენ ფერმერებს თუ აქვს იმის საშუალება რომ გამოიყენონ ფუნგიციდები და რა თქმა უნდა ეკონომიურად თუ ამის შესაძლებლობა აქვს აუცილებელია ყოველი წვიმის შემდეგ ჩაატარონ წამლობა მაქსიმუმ მე ვიტყოდი რომ 2-3 კვირა აღარ უნდა გაცდინო რა არ შეიძლება არანაირად გადატანა იმიტომ რომ თუ დაიწყე მკურნალობა და ორი პროცესი სერიოზულად და კარგად ჩაატარე აუცილებელია მე პროცესი უნდა მიყვეს შემოდგომამდე ამ პროცესს და ეხლა აქტიურად გამოიყენონ აზოტოვანი სასუქები კუკურობისა და ყვავილობის პერიოდში. Კარგი, დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო იწურება. Მე შევახსენებ მაყურებელს, რომ დღეს ჩვენ ნაკვეთში პესტიციდების შეტანის აუცილებლობაზე ვსაუბრობდით. სოფლის მეურნეობის სპეციალისტების თქმით, ჭარბი ნალექის გამო შესაძლოა სხვადასხვა დაავადებები გავრცელდეს, რომლებსაც დროულად და სწორედ უნდა ვუმკურნალოთ. დღეს ჩვენი სტუმარი იყო სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის აგროკონსულტანტი ნუგზარ კაველიძე. Მე მაყურებელს ორი კვირით ვემშვიდობები, ორი კვირის შემდეგ ახალი სტუმრებით და ახალი თემით დაგიბრუნდებით ნახვამდის.